მოგესალმებით Minecraft Pro. ნაგზელებთ ვიდეოების გადაღებას ახლა ისევ ვიმყოფებით Basecraft-ზე, სადაც გაგაცნობთ კიდევ რაღაცეებს. ახლა შეიცვალა სპაუნი, როგორც ხედავთ. დაემარტა პორტალები, კრეატივე, სურვივალი და ასე შემდეგ. ასევე ახლა ხანს გაიხსნა admin home-ი, სადაც არიან წარმოდგენილი Homestyle-ი, მთავარი ოვნერი, ხელეროში მეორე ოვნერი ოღონდ მოადგილე, ჯოკერი, ჰიად ადმინი და უნდიადი ჰელპერი. როგორც ხედავთ, ახლა მე ვიდეოებს რადგანაც ვიღებ, ამიტომაც მეც დამშვენს ნპ-ს, ოღონდ ნელ-ნელა გავვითარდები და უფრო ხარისხიან ვიდეოებს დავდებ. მოდი გაგაცნობთ პორტალებს. პირველი პორტალი ეს არის ნეზერი, როგორც მოგეხსენებათ, აქა შეიძლება სხვადასხვა ნივთი აიღოთ, აი უღურეთ, შეხედეთ, ვიღაცა მოთამაშე იყო აქ და სახლი თუ რაღაც აიშენა. ასევე აქ შეიძლება თქვენ აღმოაჩინოთ ნეზერ ვარცები. ასევე შეიქმნა ახალი დოლი, ამასაც გაგაცნობთ, ჯერ პორტალები მოვჩეთ. შემდეგი პორტალი ეს არის კრეატივე. კრეატივზე როგორც ჩვეულებრივ შეგიძლიათ დააშენოთ სახლები, გაქვთ ყველაფრის არ შეიძლება ყველაფრის უფლება არ გქონდეთ, მაგრამ აი ეს რაღაცები არის. შემდეგი პორტალი ეს არის ბოდიშიც ქალაქისთვის ის რა ქვია დოლი. დოლიზე ახლა ხან შეიქმნა ეს დოლი, როგორც ხედავთ, აი ახლა მოთამაშეები იღებენ ალმას. ახლა ხან შეიქმნა უკვე დოლი და როგორც იცით, უკვე ისეთი გამწარებულები არიან, უკვე ალმასი ჩაათავეს. აქეთ არის ესეთ, აქეთ კიდე ესა. ახლა აქ მიწით გადაფარეს, თორე აქა ოქროა და აქ კიდე რკინაა. შემდეგი, მოდი გაგაცნობთ შემდეგ პორტალს. ეს რა არის? ესა, დიახ, ესა Fire PvP. ესე იგი, Fire PvP, ყველას გაგიჩნდათ, Fire PvP რა არის? ესა ისეთი PvP, სადაც ყველა მოთამაშე ომობს იგივე იქნებით. აი ამ ნივთებით, რაც ეხა მაცვია და რაც აქ ესა, აი ამ ნივთებით ბრძოლობს ყველა ადამიანი. მოდი ახლა შემდეგს განახებთ. შემდეგ არის ესა PvP. PvP აქ რა ნივთებითაც არ გინდათ, იმ ნივთებით იბრძვით. დაინთანდებულია თუ აქ მნიშვნელობა არ აქვს რა ნივთები გექნებათ. შემდეგი არის mini-games-ი. დაგებუნდებით. ვაგრძელებთ. ესაა mini-games-ი, სადაც არის მეორე სართული, ახვალთ აქა და აქ კიდე დაიწყებთ. შემდეგი პორტალს გაგაცნობთ ახლა. შემდეგი პორტალი არის ეს სურვივალი. სურვივალი, როგორც ყველათვის ნაცნობია. აქ უნდა შეაგროვოთ ნივთები, ააშენოთ სახლი და ასე შემდეგ. ახლა ცოტა გამილაგა, უკაცრავად დაგიბრუნდებით. ხო, დიახ, ესაა სურვივალი, სადაც აშენებთ სახლებს, სხვადასხვა რაიმეს. ზოგს ახლა აქვს აშენებული, ამიტომაც აღარ შორს, თორე მე დიდი ხანი მომიწევს უკან დაბრუნება. პორტალები ამით დასრულდა. Admin home-ის განახე ენჩანტი. ენჩანტი ყოველთვის ისევ 30 ლეველიანი ენჩანტია და აქ ხმლებზე არის დამატებული ხუთი ძალა. ხუთი ძალაა დამატებული: Sharpness-ი, Fire Aspect-ი, Knockback-ი, Unbreakable Protection-ი. ყველას თავისი აღირებულება აქვს. ხარ ჩამოთვლი 750 არ დავიწყებ. Free ნაიმარტა ჩესტი რეპორტში და XP-ი. მეტი რავი, ყველაფერი გაგაცანით. ესაა ჩვენი ახალი სპაუნი. მე ვარ დათო ბუმერა 1 2 3. ამით ეს ვიდეო დამთავრდა. რაც უფრო ახალი რაიმე დაემატება ჩვენს სერვერზე, მით უფრო ბევრია, მით უფრო უკეთესია. აბა ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე.